ცხენზე ამხედრებული კოვბოი ყველასათვის კარგად ნაცნობი სიმბოლოა. მაგრამ ბევრმა არ იცის, რომ მათი ცხენოს ნური ტექნიკის დახვეწასა და განვითარებაში დიდი წვლილი აქვს შეტანილი კაზაკებს, რომლებიც გამოდიოდნენ ცნობილი ამერიკელი შოუმენის, ბაფალო ბილ კოუდის ველური დასავლეთის შოუში. ამერიკელი მკვლევარი და ისტორიკოსი დი ბრაუნი წერდა: ცხენზე ჯირითი როდეოში შემოიტანეს თავზე ხელაღებულმა კაზაკებმა. კაზაკების თავბრუდამხვევი ტრიუკებით დაინტერესებულმა კაუბოებმა ეს გაითავისეს და შემდგომ თავისებური ვარიანტი წარმოადგინეს ამერიკულ როდეოში. ბაფალო ბილ კოუდი ერთ ინტერვიუში აცხადებდა: კაზაკები ყველაზე გამოცდილი მხედრები არიან მთელ ევროპაში. ჩვენი ყოჩაღი კოვბოებიც კი აღფთოვანებული არიან კაზაკებით. აი რას წერდნენ იმდროინდელი გაზეთები კაზაკების შესახებ. არც ერთი სანახაობა ამ შოუსი არ არის ისე პოპულარული, როგორც კაზაკების ჯირი. კაზაკების ჯგუფი ისეთ ტრიუკებს აკეთებდა, თმები ყალზე დაგიდგებოდა. გურულ კაზაკებს ბრიტანელი მაყურებელი ძალზე გულთბილად ხვდება. დღეს ისინი გამოძახებულნი იყვნენ უინძორში, სადაც დედოფლის წინაშე იჯირითეს. კაზაკები ცხოვრობდნენ დნეპრის პირეთში, ვოლგასა და დონზე. ისინი მეფის სამსახურში იდგნენ და იცავდნენ რუსეთის საზღვრებს მტრებისაგან. მიუხედავად ცუდი რეპუტაციისა, რომელიც მათ ებრაელთა დაწიოკებასა და დემონსტრაციების დარბევაში მოიხვეჭეს, ბაფალო ბილის შოუს წყალობით მათ რუს კოვბოებად მიიჩნევდნენ. მაგრამ ვინ არიან გურული კაზაკები? ნამდვილად არსებობდნენ კი ისინი? ეს რომ დავადგინოთ, ამისთვის საქართველოში უნდა გადავინაცვლოთ. სანამ გურიას საქართველოს დასავლეთ ნაწილს მივაშურებთ, ჯერ საქართველოს დედაქალაქში, თბილისში შევჩერდით. თბილისი თავისი 1500 წლიანი ისტორიის მანძილზე მტერმა 44-ჯერ დაანგრია, მაგრამ სიცოცხლის მოყვარული მოქალაქეების წყალობით ის ისევ ფენიქსივით აღუდგარა. ათასრვაასერთ წელს რუსეთის იმპერიამ საქართველოს ანექსია მოახდინა და საქართველოს სამეფომ არსებობა შეწყვიტა. ქართველ ცხენოსანთა ტექნიკით მოხიბლულმა ალექსანდრე მეორემ 1857 წელს გამოსცა ბრძანება, რომლის მიხედვითაც მისი თანხლები რაზმი, ანუ კანვოი, მთლიანად მთიელებისგან უნდა ყოფილიყო დაკომპლექტებული. ამ ცხენოსან რაზმს ეწოდებოდა მისი უდიდებულესობის საკუთარი კანვოი, ლეიბ გვარდიის კავკასიის ესკადრონი. პირველი ოცეული შემდგარი იყო თბილისელი და ქუთაისელი ახალგაზრდებისაგან, არა უმეტეს 25 წლისა. მეოცე საუკუნის დასაწყისიდან მეფის არმიის ქართველი ოფიცრები წარმატებით გამოდიოდნენ რუსეთსა და ევროპაში გამართულ სხვადასხვა შეჯიბრებებში. 1912 წელს სტოკჰოლმის ოლიმპიურ თამაშებში მონაწილეობას იღებდა თავადი ჭავჭავაძე. იმავე წელს, პირველად რუსეთის იმპერიის ისტორიაში, კონსტანტინე ავალიშვილმა მოიგო დოღის ურთულესი სახეობის, სტიპლჩეიზის საპატიო ჯილდო, ლივერპულის დიდი პრიზი.
ცხენი და ხმალი რომ არა, ქართველები ალბათ დღემდე ვერც კი მოვახცებდით. როგორც ერთმა ბძენმა თქვა, ძაღლი კი არის ადამიანის მეგობარი, მაგრამ სწორედ ცხენმა შექმნა ცივილიზაცია. ცხენმა და ცხენოსნობამ უამრავი ერი და ხალხები გადაარჩინა განადგურებას, მათ შორის ქართველებს. ქართველ მეფეებს და მხედართ მთავრებს არამარტო თანამემამულეები უდგავდნენ ძეგლებს, არამედ უცხოელებიც. ჩვენი წელთაღრიცხვის 151 წელს იმპერატორ ანტონიუს პიუსის მიწვევით ქართველთა მეფე ფარსმანქველი ოჯახთან და წარჩინებულ პირებთან ერთად რომს ესტუმრა. მარსის მოედანზე ომის ღმერთისადმი მიძღვნილი გრანდიოზული შეჯიბრი გაიმართა, რომელშიც მონაწილეობა სტუმრად ჩასულმა ქართველებმაც მიიღეს. ფარსმანის, მისი ვაჟიშვილის და სხვა ქართველთა ბრწყინვალე ასპარეზობამ მთელი რომი აღაფრთოვანა. პატივისცემის ნიშნად, იმპერატორის ბრძანებით, ბელონას ტაძარში საკურთხეველთან აღმართეს ფარსმან ქველის ქანდაკება. ერაყსა და ეგვიპტეში მოღვაწე მამელუქების შესახებ ბევრი მოგზაური და მკვლევარი წერდა. მათმა საბრძოლო მომზადებამ თვით ნაპოლეონ ბონაპარტეც კი აღაფრთოვანა. 2 მამელუქი უდავოდ ჯაბრიდა 3 ფრანგს. 100 მამელუქი 100 ფრანგის თანასწორია. 300 ფრანგი ხშირ შემთხვევაში უგებდა 300 მამელუქს, ხოლო 1000 ფრანგი ყოველთვის ჯაბრიდა 1500 მამელუქს, ამბობდა იმპერატორი. ნაპოლეონის აზრით, ფრანგი ჯარისკაცები მამელუქებს მხოლოდ დისციპლინითა და ორგანიზებულობით ჯობნიდნენ. მამელუქთა ძირითადი ბირთვი კი მონათა ბაზრებზე ნაყიდი ქართველი, ჩერქეზი და კავკასიელ ხალხთა სხვა წარმომადგენლებისგან იყო შემდგარი. მუსლიმანურ სამყაროში მოხვედრილ ქართველი ნაწილი საიღის წყალობით სწრაფად აღწევდა თავს მონურ მდგომარეობას და ბევრი მათგანი მსხვილი ფეოდალი, ფაშა ან სულთანი ხდებოდა. ერაყის გაძლიერებაში დიდი ყვაწლი მიუძღვით წარმოშობით ქართველ ფაშებს, სულეიმან აბულაილს, დაუდ ფაშას და სხვებს.